ჟიური ნიჭიერი ოჯახებით მოიხიბლა. ამასობაში ქუთაისში კასტინგი დასასრულს უახლოვდება. სცენაზე გამოსასვლელად ისევ ოჯახური დუეტი. მამაშვილი ღამბაშიძეები ამზადებიან. მარიამი, გედიშერი, ჩამოვედით ჩოხა დაურიდან. ძალიან გვინდოდა და ამ პროექტში მოსვლა და გაგვიმართლა რომ მოვხვდეთ. ძალიან ხარია რომ ცოტანაც მიწევს ხალხს, ძალიან კარგი იყო და ასე რომ მეკითხა. მაქსიმალურად ვთქვით რომ დაუსწორო მარიამს და დაუდგე გვერდში. არ ვიცი ნახოთ რამდენად გამომივა დღეს ეს ყველაფერი. გამარჯობათ. გაგვაცნობთ საკუთარ თავს. ედიშერი. მარიამი. ძალიან სასიამოვნო. საიდან ხართ ბატონო ედიშერ? ჩოხატაური. აჰა, ჩოხატაური და ბევრი სტუმარი ყავს დღეს და ძალიან კარგი. რატომ მონაწილეობთ ნიჭიერში? და ვიცი, თვლით რომ ნიჭიერები ვართ. აჰა. და ამბიცია გვაქვს, როგორც ყველა გურულს ალბათ. ხო, რა თქმა უნდა, და თქვენი დღევანდელი ნომერი ამართლებს ამბიციას. ო, ჩვენ ისეთ ბწყინვალე სიმღერებს მღერი ვართ, ლეგენდარული ლუი არმსტრონგის, რო მე მგონი უნდა გავამართლოს. მარიამი არის თქვენი ქალიშვილი, ხო? დიახ. სცენაზე თქვენ არასოდეს გიმღერიათ. არა, ეს არის ექსკლუზივი რუსთავი ვორისთვის. აბაგისე. რუსთავის ექსკლუზივი. აკამდის სახში. და რატომ იყავით სახში მერე? ორი თხოვნა მაქვს. გისმენთ? ხუთშაბათ საღამოსაცაზე რასაკეთებთ? დიდი სიამოვნებით მივიღებდი თქვენგან მოწვევას. ჩაცვალეთ რომ მიიღეთ უკვე ქალიშვილთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა. და შემდეგ ეტაპზეც მე ფიქრობ რომ უნდა დაგელოდოთ, მაგრამ აი ბიჭები რა სიტყვიან არ ვიცი, ჯერ გეგარას ფიქრობ. მე მგონი კი. მე თქვენი ნომერი ძალიან მომეწონა. ეს არის ორი ნიჭიერი ადამიანი, მამაშვილი. დიდი მადლობა. თქვენ გვაქვს სამი კიდე. დიდი მადლობა. ჩვენ სულ ნიუ-იორკში გადასვლა. უმეტესი მადლობა. დაწყრიგვა. ასე დასულ